დაუბრუნდით. პედაპირ ეთერში. დაუბრუნდით პედაპირ ეთერში. სანამ აბუკის სხვა წიგნებზე, ახალ წიგნებზე გადავიდოდეთ, რომელიც ბასამ უხვად მოგვიტანა მანამდე. მინდა დავსვა ვიქტორინის მეორე შეკითხვა, რომელიც მდგომარეობს შემდეგში, რომელიც ლიტერატურული პრიზითა დაჯილდოებული ჯოის ქეროლ ვოტსის შავი წყალი. კიდევ ერთხელ გაიმეორე პუნქტში, კარგად. რომელი ლიტერატურული პრიზითა დაჯილდოებული ჯოის ქეროლ ვოტსის შავი წყალი. დაჯილდოებული არის ალბათ GDS-ის შუადღის სიმპათია. ხუთეულში შედის მილან კუნდერა, ეს არის ჩეხი მწერალი, ეხლა გენცულ. ეს არის ჩეხი მწერალი, რომელიც გადავიდა შემდეგ საფრანგეთში. Da, ჩეხი მწერალია წარმოშობით, გადავიდა საფრანგეთში და შემდეგ უკვე დაიწყო ფრანგულად წერა. მოგეხსენებათ, რომ ავტორი, რომელიც ერთ ენას ფლობს უყოფილად და წერს ერთ ენაზე, მეორე ენაზე მისი გადასვლა, ასე ვთქვათ, ესე ადვილი არ არის სულ ლიტერატურის ისტორიამ. რამდენიმე ავტორიც ასეთი, მათ შორის ჩვენ სხვა ქართველებს ერთი ასეთი ავტორი. Და ამბობენ, ვინც კარგად იცის ფრანგული და კარგად იცის ჩეხური, რომ ამბობენ, რომ არანაკლებ კარგად წერს ფრანგულად. Მისი ენა არის ძალიან მინდა ვიცოდე ორივე ენა რომ განვასხვაო. საქართველოს არის ძალიან კარგი თარგმანი, ეს არის სულხან მუხიგულაშვილი, გამომცემლობა არის დიოგენე და როგორც ყოველთვის. როდის ითარგმნა? მე რუსულად მაქვს წაკითხული რამდენიმე. 2012 წელს არის გამოცემული, შემდეგ ეს როგორც მითხეს სანტა ესპერანსაში მაღაზიაში გათავდა ეს წიგნი და გამოიცემა. მაგას ათამაშებ ხა? არა, ჩემია, მე მაქვს. მე მინდა გთხოვოთ რომ ეს წიგნი, დიდი წიგნი, ეს არ არის პატარა წიგნი, როგორც ხედავთ ზომაც დიდია, ფონტი. ნახატებიც არ არის. ნახატებიც არ არის. მოკლედ რომ უთხრამ კითხოს, კითხოს რაზე მოგვითხრობს ეს წიგნი მილან კუნდერა, ეს არის როგორც მისი ყველა წიგნი, ამ ავტორის ყველა წიგნი, ეს არის ადამიანზე, რომელიც ტოვებს სამშობლოს. და ამ გრძნობებზე, როდესაც მის ქვეყანაში არიან რუსები, რუსი ჯარისკაცები, კოლექტივი რო ვიყო, რუსული ჩეკმა, ეგრეთ წოდებული საბჭოთა ჯარისკაცები და მას უწევს ქვეყნის დატოვება. ამ რომანის გმირიც ამ ეს არის ექიმი, რომელიც ძალიან წარმატებული ექიმია და როდესაც 68 წელს შევიდნენ საბჭოთა ჯარები რუსეთში, მოგეხსენებათ პრაღაში 68 წელს გამოცხადდა, ჩეხეთში ბოდიში გამოცხადდა დემოკრატიის, მაშინდელი დემოკრატიის ახალი ტალღა, რაც საბჭოთა ხელისუფლება მიიღო. ძალიან კრიტიკულად ჩათვალეს, რომ საბჭოთა ჩათვალეს, რომ ჩეხეთი გადის, ასე ვთქვათ, საბჭოთა წიაღიდან, კულტურისა და პოლიტიკური პოლიტიკის წიაღიდან, მადლობა გიორგი, და შევიდნენ რუსი საბჭოთა, კორექტული ვიქნები, საბჭოთა ჯარისკაცები ტანკებით. მილან კუნდერას ფრაზა მან ჩვენთან ნანა იყო სტუმრად, თუ გახსოვთ, ჯანელიძე, მაშინ საუბრობდით, რომ ყოველთვის ვიხსენებ მილან კუნდერას ფრაზას ყველა შეხვედრას და ყველა დროს, როდესაც საუბრობენ რუსეთის კულტურაზე და ცდილობენ, რომ განასხვაონ რუსეთის კულტურა რუსული არ არის, რუსეთის კულტურა რუსული პოლიტიკისგან. ფანჯრის ქვეშ ტანკებს ასეთ ფრაზას ვიხსენებ და იმედია ყველა მოიხმართ ამ ფრაზას, მოიშველიებ უბრალოდ ამ ფრაზას, როდესაც გეტყვიან, რომ დოსტოევსკი სხვა და რუსული ჯარი სხვა არის. რთული დოსტოევსკი სიამოვნება მიიღო, როცა ფანჯრის ქვეშ რუსული ტანკი დგას. კიდევ ერთხელ, ეხა შენ გაიმეორე. გასაგებია. ქეთი, ჩადე, ქეთი, პირველი ხარ, ვისაც მიაქვს ეს. კი, რთულია წაიკითხო დოსტოევსკი, როდესაც რუსის ტანკი შენს ფანჯრის ქვევით დგას. მართლაც რთულია წაიკითხო, თუმცა დოსტოევსკი რამე. არა, დოსტოევსკი
მაგრამ წაიკითხო, მაგრამ ბედნიერება თუ შენ პანჯრებს ქვევოთ რუსის ტანკი არ დგას. საქართველოს ტანკი არ უნდა იდგეს პანჯრებს. განსაკუთრებული ხიბლი აქვს დოსტოევსკის მაშინდა. თუ პანჯრის ქვემოთ რუსული ტანკი დგას, მაშინ ძნელია დოსტოევსკის საკითხო და ჩვენ მაგალითზე ეს კარგად ვიცით. ამ რომანში ასევე იმის გარდა რომ შეიძლება რიქში ჩავდგე? კი ბატონო. ძალიან დავინტერესებს. ამ რომანში იმის გარდა რომ არის ექიმის ისტორია, არის პრაღის ცნობილი მოვლენების 68 წლის, არის ოკუპაცია პრაღის და ჩეხეთის, არის გამოსვლები, ერთი ძალიან მკითხველი დაინახავ ძალიან ბევრ პარალელს ჩვენს თანამედროვე საქართველოსა და მაშინდელ ჩეხეთს შორის. ისედაც ბევრი პარალელი ციგნი. და სამწუხაროდ რა მოხდა, იცით რომ როდესაც კითხულობ ასეთი შედარება გავაკეთე, შეიძლება ცოტა პოლიტიკური განცხადება გამომედის, მაგრამ ციგნი პოლიტიკურია, მიუხედავად იმისა, რომ აჩვეულებრივ ადამიანებზე მოგვითხრობს. ამ ციგში ბევრია პოლიტიკა, რომ ვინც გამოდიოდა 68 წელს რუსეთის ოკუპაციის, საბჭოთა რუსეთის ოკუპაციის წინააღმდეგ, შემდეგ ნელ-ნელა ყველა დაითხოვეს სამსახურიდან და ექიმებს, პროფესორებს, მათემატიკოსებს, თქვა, სხვადასხვა დარგის სპეციალისტებს მოუწიათ მუშაობა დამლაგებლად, შუშების მწმენდავად, დარაჯა და ასე შემდეგ. ანუ სამსახურში მათ არიღებდნენ. და ყველა გზა დაეკეტა და ერთ-ერთი გზა რაც იყო, ეს იყო ანემუშავათ ძალიან დაბალანაზღაურებად სამსახურში, ან წასულიყვნენ ემიგრაციაში. და გამახსენდა 2003 წელი ვახსენე წინა ბლოკში და ის პერიოდი, როდესაც წინა ხელისუფლებას არ ეთანხმებოდი და დაკეტილი ქონდა ყველაფერი ამ ქვეყანაში ადამიანს. თუ ბევრ პარალელს იპოვე. ძალიან ბევრი, ეს არ არის მარტო რუსეთის ოკუპაცია, ეს არის დიქტატორის ოკუპაცია, რომელიც ჩვენ გავიარეთ უკანასკნელი წლების განმავლობაში. ბოლო 9 წელს განმავლობაში ძალიან ბევრი საინტერესო დაინახო, შეიძლება მკითხველი არ დამეთანხმოს ამ შედარებაში, მაგრამ ბევრი საინტერესო დავინახე. ვის უნდა ამ წიგნის წაკითხვა? კეთევანს. კეთევანს რიქ ჩავდე ქიმე და კეთევანს. ძალიან საინტერესო. მე წაკითხული მაქვს ეს წიგნი, შესაბამისად რიქში არ ვარ. სხვათა შორის კიდევ რაც მინდა, გიორგი, აი მათხოვ ერთი თუ შეიძლება. კულინარია? ხო, კულინარია. სტრაფად მინდა, თქვენ ხარაფერი არ გქონდათ აღებული, ხო? წასაკითხი. არა. ხო, ვისაუბრებ? მე ამას ვასრულებ. მე მაქვს წაღებული. ჩემი. კარგი. ჩემი ძალიან დიდი სურვილია, რომ ეს მეწავიღო. ლიოსა, ეს არის აი კიდევ ჩემი ხუთეულის ვიწაიღებს ამ ციკლს. მე. კარგი, დაამთავრე ჯერ ნაიურის. შენ გააწერე არაფერი. არაფერი არ არის. შენ ბავშვისთვის აი წამოვიღე სხვათა შორის. ბავშვს ამარაგე. ეს ხوار მომიცია შენთვის. ჟიფო, უგულო ხარ შენ გეო. ძალიან სასაცილო. მერე ჩხაიძე. მე ციგნი არის შენი არის აბა გამატანე რა მე 13 წლის მოდი მოდი და მოხსენ და წაიღე შენ ეს ციგნი რა სასაცილო ამბებია ეს არის გამომცემლობა ეხლა მოგახსენებთ კითხულობთ მოქმედებას ეხლა მოგახსენებთ კი აქედან წაღებული არა გამომცემლობა ციგნის ბაზრობაზე ალიტრაელი ეს მართლაც საინტერესო საბავშვო სასაცილო ესენია ნახატების უნდა ბავშვები მე ეს ბავშვი ეს ბავშვი შენ ეც ერთი შენი შვილის თუ კიდე მაინც აი ვიპოვე რამის აი ასე ვკითხულობთ ახლა და შეჭედა. ასე უარს ამბობდი საჩუქრებზე. აა ლიოსა ვის უნდა რომ წაიღოს? სიკბილი ისვენებს სათავულმა მიმიჟო. კაი, საერთოდ რამდენ ციგზე ვისაუბროთ? სტუმარი მოვიწვია მე ივა, ჩვენი ივა ფეზუაშვილი, ჩვენი რა GDS-ში მუშაობს ეს ადამიანი, სცენარისტია. აი, დავხვდები მე ტიფლისის სცენარის როგორი გავდა სხვა. კი, რა თქმა უნდა. ნუ კაი, გინდა სანამ მე ჩემ ციგს დავამთავროთ მანამდე შეიძლება. აი, ეს ვარიანტი მაწყობს. ეს მომწონს ყველაზე მეტად. და გვექნება ორი. გამარჯობა. ივა, მომზადდი. გამარჯობა. გამარჯობა ივა, დავი მე აქ რა. ივა, ერთი წუთი მადროვე ციგნები მეაქვს მე ამ მომი გასწავლიღია. ვის მე აქვს? და რა ხდება? ეს ამას ხო ვკითხულობ, სულ მალე დავასრულებ დღეს აღმო. ციგნ გაუმანძღავ. უბრალოდ ეს არის ავტორი, რომელიც ძალიან მინდა რომ წავიკითხო, არ მაქვს წაკითხული, ისე მაქვს ჩაფიქრებული რომ წავიკითხო. კარგი, ლიოსაზე ვისაუბრებთ, როდესაც მოიტან შენ ციგნს და მე მეც უამრავი ამბავი მაქვს. ამ ციგნზე ივა გაიცანით ზვირფასო ვიცნობთ მაყურებელს მიმართა დელი საქართველოს გიყურებს აი ივას პირველი ციგნი ეს გახლავთ სადებიუტო ციგნი ივასი რომელიც გუშინ მომაწოდა და მოასწარი წაკითხვა ნახევარ წიგნი წავიკითხე აქ არის მოთხრობები აქ ამ ციგნში ორი ისეთი ავტორი უწევს რეკომენდაციას, ეს არის შადიმა შამანაძე და თეონა დოლენჯაშვილი, რომ უცნობი ავტორის გვარი რო შეგხვდებოდა ეს ყდა რო ნახავთ, აუცილებლად იყიდეთ ეს წიგნი. პირველი ამბავი, ნუ მინდა აღვნიშნო, რომ ივა ყובה ამბებს ხშირ შემთხვევაში პირველი პირიდან, მისთვის და მკითხველისთვის ძალიან ნაცნობი იქნება ის სიტუაციები და ის გარემო, რომელიც ამ წიგნშია აღწერილი. მისთვის ასევე ივასთვის მისი ასაკიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ახალგაზრდა კაცია არის დაუნდობელი და შეუწყნარებელი ყოველგვარი
ემოდი ესე ვთქვათ, ხაჯური გამოვლენების მერტ, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში მრავლად არის. ამ ხრივა ჩადგა იმ წერალთა რიგში, რომელიც ებრძვის ამ ხაჯობებს და ხაჯეთის ციხეების პატარა წამონაზარდებს, ანუ დიდ ხაჯეთის ციხის შენობებს. Და აქედან გამომდინარე ამ ხრი ძალიან საინტერესოა. ასევე ივას აქვს კარგი იუმორის გზნობა, მინდა აღვნიშნო, რაც გამიხარდა და წერისთვის ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თვალსაჩინო. ახლა გადამწყვეტით. Და ივა, მოდი ერთი ორი ოდეს სიტყვით მითხარი. არ მინდა რომ ბანალური შეკითხვა გამომივიდეს, აი საინტერესო, მაგრამ ბანალური, მაგალითად, როგორ პოულობ შენ პერსონაჟებს? აი ეს კითხვა არ მინდა დაგესო. არ მინდა ასევე კითხო რა როდის მაინტერესებს ახლა ხო, როგორ პოულობ თავის პერსონაჟებს? მაინტერესებს. ბანალური ხშირად არის ძალიან საინტერესო პირიქით. ხო, პასუხი ძალიან ხშირად იქნება არაბანალური საინტერესო შეკითხვა ბასას მომზადებული. არ იქნება ყავს ადამიანს არაბანალური პასუხი ჩვენს ბანალურს. როგორია, როდესაც საკუთი პირველი ციგნი გიჭირავს ხელში, აი ეს მაინტერესებს. ძალიან ცნობილი რაღაცა. რაში გზნება, შეიძლება მოუყვა მაგას. ჯერ ვერ იმავშვები, ვერ ვაიგივებ, რომ ჩემი რაღაცა ცოტა ხანი შორიდან უყურებ და მე რაღაც გონეს პრეზენტაცია რაღაცა რო გადაივლის, მე რო უფრო მივხვდები რა არის, რა ცოტა ხანი მარტო რო დავჭირო. მოდი პრეზენტაცია რო ახსენე, როდისა რო მოგვიწვით ხოლმე. 25-ში საახალწლო წიგნის ფესტივალზე თბილისი მოლში, მეორე სართულზე, როგორც ვიცი. სხვათაშორის ამ ფესტივალზე ვისაუბრებ ჩემდენ ბლოგში. კარგი, ამაზე მაშინ ჯერ დრო არ დავკარგოთ. ივა, პირველი მკითხველი შენი ვინ არის? აა, გინდათ ბანალური შეკითხვები? მე ერთ ბანალურს. იყო საინტერესოა ესეც, მაყურებელი უკეთ გაიცნობს ის. იყოს პირველი ორი მკითხველი რა. პირველი ბავშვებიდან მოყოლებული დედა ჩემი, რომელმაც მასწავლა და საერთოდ პირველი წიგნი წამაკითხა მგონი და ახლა მარიამ ღამბაშიძე ჩემი შეყვარებული, ჩემი პრინცესა, რომელიც კითხო. აა, ნახე. აი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ადრე მე მგონი ვისაუბრეთ ამაზე, პირველი კითხვის შეფასება, იმიტომ რომ შეიძლება მკითხველი პირველი მკითხველი იყოს მიმტევებელი, უფრო დაინახოს მეტი ლოიალური სუბიექტური და მეტი კარგი დაინახოს, ვიდრე შეიძლება გითხრას. და ასეთი კითხველები არიან? კრიტიკულები არიან? არა, კაია ბოლო მოთხრობა რაც არის, ამ ორი ადამიანის გამო ხუჯერ და ექვჯერ გადავაკეთე მგონი. ა მართლა მაგარი ნიშნები. ანუ ესენი ახლობლები კი არა, მკითხველები არიან. ჯერ და მერე დედა და შეყვარებული. ხო, იმიტომ რომ გასაგები, იმიტომ რომ კითხველი მე შემდეგ ხდება, უკვე აღარ არის. თუ დედა არის პირველი მკითხველი, ის თუ დედა დარჩა, ცუდი პირველი მკითხველი. ხო, ცუდი პირველი მკითხველი. იო, შეგიძლია ზოგადად გითხრა რა ამბებს ამოვიკითხავთ, რა ისტორიებია, რაღაცა არის რეალური ისტორიებთან პარალელები? რეალური ისტორიები არის. მითხო, ასაუბრებთ პირველ მოთხრობაში. პირველი მოთხრობა მოკლედ ვიტყვი, რომ ეხება პერთავარი პერსონაჟი ისწავლის მუშაობას ცნობილ ტელეკომპანიაში, რომელიც აკეთებს ეგრეთ წოდებულ ტალანტების შოუს და ეძებენ მთავარი პერსონაჟისგან ითხოვენ ანტიტალანტის მოძებნას, როგორც ხდება და ივას იუმორი სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ როგორ აღწევს ამ ანტიტალანტების შოუს და რა სჭირს ამ საზოგადოებას, როდესაც ამას უყურებს და სამწუხაროდ ამ წიგნის პირველი მოთხრობის პერსონაჟი მუშტს პირში მერიდებს და ამ განისთვის მიდვა აქვს რა შეიძლება ხდებოდეს. არ ძალიან სწორი წარმოდგენა გაქვს, იმიტომ რომ მართლაც ესე ხდება. მე მუშაობდი მანდ. აქ არის ჩინელების თემაც. თავარ პერსონაჟი მოიწონება ჩინელი გოგონა. და ეს გოგონა და მისი ოჯახის წევრები არიან მასაჟის ხელოვნები დაკავებული. აქ თავისთავად სალონი და ამ წიგნის თავი საკონფლიქტურია, ასე ვთქვათ, რეფრენული, რაც გაზდებს რეფრენად კონფლიქტი, ესე რომ ჩვენ ახმაში ჩინელი და მასაჟი ნიშნავს საროსკიპოს. და თავი პერსონაჟი უხსნის, რომ ჩვენთან ასეთი გაგება, რაც ეს ჩინელი წესიერი პატიოსანი მასაჟის ხელოვნების ოსტატები
იუარებენ და ეს მთავარი გმირი მიიყვანს ამ ტალანტების თუ ანტიტალანტების შოუში ამ გოგონას, იმიტომ რომ ეს გოგონა თურმე ღამე გამოდის და სახურავზე დადის თოქს გაჭიმავს და თოქზე დადის. სარეცხის თოქზე დადის, ხო, ჩინელი გოგოა ლამაზი და მოსწონს. და რა იმართება ამ გოგონას და რა როგორ შეჭამს ქართული ნაწილი ქართული საზოგადოებისა ჩინელს და მოყვა ჩინელს და შემდეგ ამ ტელეკომპანიას. საინტერესო ენა მე იმ ქაჯობებზე შეგიძლია გველაპარაკო რაც ყველაზე მეტად გაღიზიანებს ქართულ საზოგადოებაში არ ვიცი რაღაც ძალიან ისე გამო მაგაზე დაწერა ჯობს ვიდრე პირდაპირ ლაპარაკი ხო მაინც რო წერ ესე არ ჩახარ და უფრო მეტი შეგიძლიათ ესე რომ მოუყვა მაგრამ ალბათ რაღაცა მთავარი რამდენიმე იყო რამაც გაიწვია რომ ამ მიმართულებითაც დაგეწერა ხო ძალიან მართლა ძალიან ბევრი ძალიან დიდი ჩამონათვალი არის რამიშლის ნერვებს რა. ბევრი რა, მართლა ძალიან ბევრი რაღაცა გაუნათლებლობა, უცოდინარობა, სიბნელე. ამბიცია. ამბიცია. ნუ ჩემ მხრიდანაც ამბიცია გამოდის, რომ მე ამაზე ვამბობ რა ის. და ეს ჩამონათვალი როგორ ფიქრობ მარტო ქართულ საზოგადოებაში ჭირს? არ მგონი ეს ტალანტების შოუ რაც არის, ზოგადად ფორმატია ეგეთი რა, უბრალოდ ჩვენთან გონი მარაზმის პიკში მიაღწია ამ ფორმატმა რა. გონი რაღაც ეგრე მოვა. გოდი ესე ვთქვა, რადგან ჩვენ საუბრობთ ადამიანზე, რომელიც ტელევიზიაში მუშაობს, რომელიც არის სცენარისტი და ამავე დროს წერს წიგნებს, მოთხრობებს. რომანი ეს პირველია, რომანი ხორ დაგიწყია? არა, რომანი დავიწყე. დაიწყე. მო სანამ გადავალთ თვითონ სცენარზე, რომელიც საუბრობს მთელი საქართველო, მე მგონი უკვე რაღაც რიგითი გადაცემის სცენარისტი არა, ტიფლისის სცენარისტია და ესეც რაღაც სტატუს მეგონი მაქვს. როგორ ეს მაინტერესებს, როგორ ასწრებ და როგორ ხელს ხوار გიშლის უფრო სწორედ იმ როლში ყოფნა, შემდეგ გამოსვლა და საკუთარ თავზე დაბრუნება. არის და ზოგადად ტელევიზიის დინამიკა ძალიან რთული რა, შენთვის ყველაზე ნაკლები დრო ხრჩება და სულ რაღაც გადარბენაზე ხარ, სულ რაღაც უნდა მოასწრო და თან 1 საათიანი სერიალი კვირიდან კვირამდე ძნელია რა. ფილმები. სამი ვართ. ალექსა ჩიღვინაძე, სანდრო ნავერიანი და მე. და რამდენი გვერდია ეს? 1 საათი. სცენარი მართლა რამ ხალხი 65. დიალოგებს გააქვს ვიტყუებს. დიალოგი ფონტი 12-14. ონლაინ თუ არის 11 და ვორჩი თუ წერ 12. 12. 14-ამდე არ გადის. 14-ამდე არა, ეგრე არ. აი და მაინც გამეც კითხოზე პასუხი. მუშაობ სცენარზე, დასაწერია 60 გვერდი, სამი სცენარისტი ხარ, საშუალოდ რა ვიღოთ უხეშად. ბუნებრივია გვერდებით არ და საშუალოდ 20 გვერდია დასაწერი კვირაში. კაცზე მოდის. არა, ძილობა. არა, ცოტა ამას შეიძლება რომში შესვლა, ამას შეიძლება გახსენება თუ სად არის გმირი, როგორ შეიძლება განვითარდეს და ასე შემდეგ რთული პროცესია სცენარის წერა. რთულია თან ტიფლისის წერა ბევრად რთულია, იმიტომ რაღაცეები არის ესეთი, რაც ჩვენ ეპოქაში ძალიან ბუნებრივია და შეიძლება იქ აგეპაროს და ამიტომ ეს უნდა აკონტროლო რა. ბევრი რაღაცა იყო მაგალითად იყო რომ ერთ-ერთი პერსონაჟი დავწერე რომ ალერგია მაქვს რაღაც ნაჭერზე და მე ალექსამ აღმოჩინა რომ ალერგია სიტყვა საერთოდ არ არის ყველა მაშინ არ იყო გამომგონილი სხვა შორი და ძალიან ბევრი პერსონაჟია თან და ესე საბოლოო პრეზენტაცია ალბათ სეძეც განიცდის ხო სცენარი იმიტომ რომ განიცდის და რაღაცა ვიცი ისე ეუბნებოდით ესეთ პოპულარობას და ესეთ შეფასებას ძალიან უჭირს ქართულ საზოგადოებას ზოგადად და იყოს დადებითად განწყობილი და რაღაცა ერთხმად არის რაღაცა კრიტიკა ვკითხულობ ხოლმე ხშირად მაგრამ ძირითადად არის ძალიან დადებითი შეფასებები წამოსული ამას ელოდებით ესე მასშტაბურად. არისო ესეთი, ან არ გაკეთებულა არაფერი მსგავსი, არც მასშტაბის, არც დეკორაციების, არც მსახიობების ერთად ამოყრის, არც კოსტუმის, არც ასევე. ხო, არც ტექნიკურად, არც ვიზუალურად რა. და რაღაცას ველოდებოდით რა და რაღაცას მივახციეთ შედეგს. ბოლო-ბოლო ისეთ იმ შედეგს მაინც მივახციეთ, რომ ამაზე დაბალი ხარისხის სერიალი საქართველოში მაყურებელს აღარ მოეწონება და თუ გაკეთდება ამის მერე უფრო მაღალი ხარისხის უნდა გაკეთდეს. კი, მაინც პირველი სეზონი უფრო საპილოტია და მეორე სეზონიდან მგონია რომ უფრო კარგად და უფრო მასშტაბურს და უფრო საინტერესოს გავაკეთებ. ხო, უცნობოდ იქნება მეორე სეზონი. არა, უცნობოდ მეორე სეზონი. და რომანს მოდი შეკითხი. რომანზე მაინტერესებს რა ხან დაიწყო გაკვრითი საუბრო? მოდი უფრო ვცლად, ხო? რომანი რომელიც უკვე დაიწყო მუშაობა უკვე დაწერა. ძალიან შავი მონახაზის დონეზე არის და ერთი რაც შემიძლია თქვა, ორ დროში ხდება პარალელურად. დღეს ჩვენ დროში ტერორისტი ბიჭი ღებავს სტალინის ეგლებს ვარდისფრად და პარალელურად პოულობს საბჭოთა კავშირის დროს რეპრესირებული ადამიანის ჩანაწერებს, რომელიც
იყო გაცნობიერებული, გამოიქცა. ხა. ეს იდეა და რაღაცა გაჩნდა, სანამ ტიფლზე დავიწყებთ მუშაობას, ლეგენდა ქონდა ეგეთი გადაცემა და იქ ჩავწერეთ ერთი ადამიანი. ხო, პავლე ხარატაშვილის ისტორია ქონდა ეგეთი რა და ამ ისტორიას რო შევყევი და თანამედროვეობაში რო გადმოვიტანე, იმიტომ რომ ეს სტალინის პრობლემა არის და სულ იქნა, იმიტომ რომ ლესელიძეზე ყიდიან სტალინის ბიუსში ჩასხმულ ღვინოებს და რატომ და ხარატაშვილის კარგად იყიდება? კი, კარგად იყიდება და არა მარტო რუსი ტურისტები ყიდულობენ, რაც უფრო ნერვის მომშლელია ქართველებს ისე კარგად ბედნიერად იმოსვამთ 150 წლის იუბილეს აღნიშნეთ, გუშინ თუ გუშინ წინ სტალინის და სტალინის და სადაც ჩინელების 26 საუკუნეთ ჩინელების ებრაელებს და ქართველებს 26 საუკუნეა ისტორიას და ასე ვარ გაგიკვირდეს 26 საუკუნე კიდე აღნიშნავს სტალინს. და სასწაულს ორი სიტყვით ეტყვი მაყურებელს რატომ უნდა წაიკითხონ შენი აი ეს პირველი სადებიუტო კრებული. სადე. რატომ უნდა წაი? კარგია, თანამედროვე დროზეა, მარტივია, კარგია რაც უნდა გამოვიდა. არა. შენი რომ გასულია მარტივია. ჩვენ დროზე არის ალაგალაგ არის სასაცილოც და ამს იმედი არ დავნორა და მის მიცეს ჩანსი, ხო? მეც ესე ვფიქრობ. ზეგ არის პრეზენტაცია ამ ციგნის თბილისში, მოლში. სახალხო ფესტივალის ციგნის ახალხო. მას თავდაპლობში გამორა მე და კლოი ვამ რამე შეგიძლია და ამატო რატომაც უნდა წაიკითხო. Thank you.